ესე იგი, შენ მართლა ის ხარ? კიდევ არ გჯერა? ქვა მარილად ხომ არ გადაგიქციო? არა, არა, არ ღირს. ჯერა, მხოლოდ ეს მითხარი, მე რატომ ამირჩიე? შენ მსოფლიოს შეცვლა გინდა შვილო. მეც ეგ მინდა. და კიდობანი რა შუაშია? იმას ვგულისხმობ, მაშინ ხომ წარღვნა იყო. შენ ხომ ამის გამეორება არ გინდა? რა, გამეორება გინდა? ასე ვიტყვი. რასაც ვაკეთებ, თქვენი სიყვარულის გამო ვაკეთებ. მაშინ უნდა გეცნოდეს, რომ ამის კიდობანის აგება ჩემს გეგმებში არ შედის. სახლი უნდა მოვაწყო. სამსახურში თავი უნდა მოვაწონო. რა? შენი გეგმები ეს. რა, რატომ იცინი? კიდობანზე გინდა საუბარი? მოდი ვისაუბროთ. კიდობანი საშინელებაა. ვერც კი წარმომიდგენია საიდან დავიწყო. ასეთი რამ ხშირად მესმის. მინდა მსოფლიო შევცვალო, მაგრამ არ ვიცი საიდან დავიწყო. გინდა გაიგო საიდან შვილო? პირველი ნაბიჯი. იყავი კეთილი ყოველთვის და ყველასთვის. კიდობანი ააგე. შენ აგებ, მე ვავსებ.